დღეს ირანსა და ამერიკის შეერთებულ შტატებს შორის განვითარებულ მოვლენებს მთელი მსოფლიო აკვირდება. Მწვავე პოლიტიკურ დაპირისპირებას სათავე 40 წლის წინ დაედო, როდესაც ირანის ისლამური რევოლუცია მოხდა და ქვეყანაში 2500 წლიანი მონარქია დასრულდა. Უკვე 40 წელია ქვეყანა ისლამის კანონებს ექვემდებარება. Revolution გაყოფილი ქვეყნის ყოველდღიურობა ძირითადად ფოტოებმა შემოინახა, როგორ შეიცვალა ადამიანების განსაკუთრებით კი ქალების ცხოვრება ირანში ისლამური რევოლუციის შემდეგ. Ამაზე ლენე ხაჭაპურძის სიუჟეტი ნახავთ. ახლში 40 წლის წინ 1979 წლის თებერვალში ირანის გარდაქმნის პროცესი დაიწყო. ისლამურმა რევოლუციამ ქვეყანა რადიკალურად შეცვალა. სეკულარულ ღირებულებებზე დაფუძნებული სახელმწიფო ისლამურ თეოკრატიად გარდაიქმნა და დღემდე ამ პირობებში აგრძელებს არსებობას. რევოლუციური გარდაქმნის პროცესი განსაკუთრებულად შეეხო ქალებს, მათ ყოველდღიურობას, ცხოვრების წესს, უფლებრივ მდგომარეობას, შეზღუდვები, რომლებიც ქალებისთვის პოსტრევოლუციურ ირანში დაწეს და აისახა მათ გარეგნობაზე, სწავლის, დასვენების და გართობის უფლებაზე. რევოლუციამდელ ირანში ქალები სურვილისამებრ ატარებდნენ თავსაბურავს. 1979 წელს ხელისუფლებაში მოსვლისთანავე ირანის ახალმა უზენაესმა ლიდერმა აიათოლა რუჰოლა ხომეინიმ ყველა ქალს განურჩევლად ეროვნებისა და აღმსარებლობისა თავსაბურავის ტარება დაავალდებულა. ეს აკრძალვა 1979 წლის 8 მარტს ქალთა უფლებების საერთაშორისო დღეს ქალებმა გააპროტესტეს, თუმცა უშედეგოდ. ქალების უმეტესობა რევოლუციამდე დასავლური სტილის ჩაცმულობას ირჩევდა. ისინი ტანზე მომდგარ ჯინსის შარლებს, მოკლე კაბებს და მაისურებს ანიჭებდნენ უპირატესობას. რევოლუციის შემდეგ დასავლური სტილის სამოსი ირანს მხოლოდ საქორწინო კაბების სახით შემორჩა, რადგან ქალებს მხოლოდ დახურულ კარს მიღმა შეუძლიათ სასურველი სამოსის ჩაცმა. წვეულებები და საქორწინო ცერემონიალები ყოველთვის დაყოფილი ღონისძიებებია, სადაც ქალები და კაცები ცალკე სივრცეებში არიან. 1979 წლამდე თეირანის ქუჩებში ხშირად შეხვდებოდით ქალებს მკვეთრი მაკიაჟით და სამკაულით. მართალია, ირანის დედაქალაქში ქალები კვლავ გადაადგილდებიან, თუმცა დღევანდელ ირანში ისინი მხოლოდ გრძელი შავი სამოსით დადიან. ირანის რევოლუცია ისეთ კულტურულ მოვლენაზეც აისახა, როგორიც თავისუფალი დღეების ერთად გატარება. პიკნიკი ირანში განსაკუთრებულად პოპულარული შეკრების ფორმაა. ამ ტრადიციაზე მართალია ადამიანებს არც რევოლუციის შემდეგ უთქვამცრულად ვარი, თუმცა დღეს იგი მნიშვნელოვნად ჩაანაცვლა პარასკევის ლოცვის ტრადიციამ. ასეთ შეკრებებზე მთავარი ფუნქცია კაცებს აქვთ. ქალებს მათთან ერთად საერთო ოთახში ყოფნა არ შეუძლიათ, ისინი განცალკავებით ცხედან და ცალკე ლოცულობენ. ირანში დღემდე ქალებს საჯაროდ ცურვა და საცურაო კოსტიუმის ტარება ეკრძალებათ. იმისთვის, რომ მათ ცურვა შეძლონ, იძულებულები არიან ნავები იქირავონ და კასპიის ზღვის სიღრმეში გავიდნენ, სადაც მალულად ცურავენ. ტენდენცია, რომელიც რევოლუციის შემდეგ გაგრძელდა, ქალების მიერ უმაღლესი განათლების მიღების უფლებაა. 1977 წელს თეირანის უნივერსიტეტში უკვე ბევრი ქალი სწავლობდა. რევოლუციის შემდეგ რამდენიმე წელს იმ ქალების რაოდენობა, ვინც უმაღლეს განათლებას იღებდა, კიდევ უფრო გაიზარდა. ამ ტენდენციის ერთ-ერთი ახსნა ისაა, რომ ირანი რევოლუციის შემდეგ ძალიან ბევრმა ადამიანმა დატოვა. ახალი ხელისუფლება იძულებული გახდა განათლების მიღების უფლება ქალებისთვის და კაცებისთვის თანაბრად მიეცა.